იონას ამბავი ძველი აღთქმის იონა წინასწარმეტყველის წიგნის მიხედვით გარითმული მაია ბერიძიშვილის მიერ. გათხეფერელი იონა ძე იყო ამითაისა, უფლის ხმას ცნობდა, იცოდა, არ ვის უზამდა ავისა. ისეთი რამე გაიგო, გული გაუსკდა ლამისა, ღმერთს მისთვის სიტყვა უთქვია და შესრულება ამისა. ადექი, წადი ნინევეს, აწ გამოიდე თავიო, უთხარი, მოსწუდა ჩემს ყურებს მათი საქმენი ავიო. მაშინ იფიქრა, რაღა ვქნა, დღენი დამიდგა საშიში, უნდა გავიქცე იმ ქვეყნად, რომელსაც ჰქვია თარშიში. დრო არ ითმენდა და მალე ის იაფოში აღმოჩნდა, თარშიშისაკენ წამსვლელი, აჰა, ხომალდიც გამოჩნდა. ფასი იხადა, ავიდა, გული უცემდა ჩქარაო, იქნებ ღმერთმა ვერც მიპოვნოს, იფიქროს დაიმალაო. ზღვა აბობოქრდა, აბრდღვინდა, ქროდა ძლიერი ქარიო, უფალი განრისხებულა, რად მითხრა მეუარიო. ხომალდი თუ დაილეწა, მაშინ იქნება ვაიო, მეზღვაურებიც კი მიხვდნენ, მართლაც ღვთის რისხვა არიო. თავი ჩაღუნეს, დამდაბლდნენ, ნახეთ, ლოცულობს ყველაო, ნივთებსაც ზღვაში ისროდნენ, იქნება ვიგრძნოთ შვებაო. იონას ბანქვე შეძინა, ნახეთ, როგორი მშვიდია, ხედავ რა ხდება ხომალდზე, შენ კი აქ დაგიძინია. ადექი, რას დაწოლილ ხარ, ცას შეხაღადე შენცაო, ლამის ჩაკყლაპოს მორევმა, ქვეყანა დაიქცესაო. ჩვენმა ღმერთებმა გვიმტყუნეს, ვერა გვიშველეს ვერცაო, იქნებ შენ სუფალს შესთხოვო, გისმინოს ერთადერთსაო. გარეთ ხალხი ახმაურდა, წილი ვყაროთ ერთმანეთში, რომ გავიგოთ დღეს ვის გამო, ჩავცვივდით ჩვენ განსაცდელში. ეს ხდებოდა მაშინ, როცა უფლის ხელი ხომალდს წერხდა, წილი ჰყარეს, ნუ თუ გიკვირთ, რომ წილი იონას შეხვდა. ჰკითხეს, ვინა ხარ, რა კაცი, რატომ შეგვემთხვა ესაო, რა ხელობის ხარ, რა რჯულის, ეს დღე რად დაგვიდგესაო. მიუგო, ებრაელი ვარ, მე კაცი ღვთისა მოშიში. უთხრეს, ასეთი რა ხქენი, დღეს ჩვენ გვაჭამე რომ შიში. ჩემი ღმერთია, რომელმაც ცადა ღმელეთი შექმნაო, მასვე მალები გიტყდებით, ასე არ უნდა მექნაო. ჰკითხეს, რა გიყო თქვითხარი, და ნუ ხარ გარინდებულად, რადგან ზღვა ისევ ღელავდა, გრგვინავდა კვლავინდებურად. მანაც უთხრა, ამიღეთ და გადამაგდეთ წყალშიო, თუ არა თავს დაიღუპავთ, იტყვით, ვცოდეთ რაშიო. ვერ გაბედეს მეზღვაურთა და მოუსვეს ნიჩბები, ზღვა კი უფრო აბობოქრდა, აეშალათ ფიქრები. მაშინ კი ღმერთს შეხაღადეს, იქნებ რამე გვითხრაო. ნუ დაგვღუპავ ამის გამო, მართალ სისხლს, ნუ გვკითხავო. ყველას იცნობ, ვინც ამ ცის ქვეშ შენთა თვალწინ ვიდოდა, და ეს საქმეც შენ მოაწყვე, როგორც თავად გინდოდა. ზღვაში ისროლეს იონა, თქვეს, ჩვენ უნდა ვქნათ ესაო. უფალს აღთქმები დაუდეს, თან მსხვერპლიც შესწირესაო. წყალი დაწყნარდა, სიჩუმეს არღვევს მსუბუქი სიოდა, რწმენა შეცვლილი კაცების ლოცვა ვედრება ისმოდა. მაშინ ღმერთმა მოავლინა ზღვაში დიდი თევზიო, უბრძანა და იონასკენ აქნევინა გეზიო. გადასანსლა, არ დასჭირდა ამას ბევრი რამეო, კაცი იჯდა თევსსა შიგან სამი დღე და ღამეო. მის მუცელში იონა დგას, თავდახრილი მორცხვადა, ჭირში მყოფმა ზღვის გულიდან აღავლინა ლოცვადა. წყლის მორევმა ჩამითრია, მისა ფსკერზე ჩამაქანე, კიდევ ერთხელ ხმა გამეცი, კიდევ ერთხელ გამახარე. ნახე, უფსკრულმა მომიცვა, ყელამდე მომწვდა წყალიო, ნეტავი როგორ მოვიქცე, უფლისა მე მაქვს ვალიო. სულს რომ ვღაფავდი, თვალები მე ზეცას მივაპყარიო, ჩემთვის ვთქვი, ჩაკეტილია
ღვთის წმიდა ტაძრის კარიო. Ну თუ ამ ჩემმა ვედრებამ შემოაღწია შენამდე და მივხვდი ჩემი სიცოცხლე სულ ახლო იყო შველამდე. ამაოების მსახური ვერ ღირსება წყალობას, რაც აღთქმული მაქვს დავიცავ გულში გიმღერებ გალობას. მაშინ ღმერთმა თევს უბრძანა, ახლა მოიქეც ესეო, იონა ამოიყვანე და დასვი შენ ხმელეთზეო. Ман უკვე იცის რაც მოხდა, რომ ყველა მასზე ახია და თევზმაც ჩვენი იონა მიწაზე ამოანთხია. კვლავ სიტყვა ესმა იონას, შენ თუ უფალი გიყვარსო, ნინევეს წახვალ დაიტყვი საქადაგებელ სიტყვასო. ადგა, წავიდა იონა, როგორც მას ღმერთმა უბრძანა. სამი დღის გზაზე იარა, დაღლამ მაინც ვერ უძალა. Да кадагებდა მთელი დღე. გამოისწორეთ ქცევაო, თორემ 40 დღის მერე ნინევე დაიქცევაო. იწამეს ნინეველებმა და მარხვა გამოაცხადეს, რომ ამ ღვთის კაცის, იონას, ყველა სიტყვა არაცხადდეს. ქალაქის ყველა მცხოვრებმა ჯვალონი შემოირტყესო. დიდი, პატარა, პირუტყვი, უსმელ უჭმელი იყვესო. ყველას სიკეთე მივაგოთ. თუ გინდაც იყოს ის სხვაო, იქნებ ინანოს უფალმა და მან დაიცხროს რისხვაო. იონა გამწარებულა, ნეტავ რამ გაახელაო, უფალს წყალობა უქნია, რამ ადლი და რამ ხელაო. ნახეთ, რა დღეში ჩავარდი, ტყუილ უბრალოდ დავრბოდი, აი რატომ არ მინდოდა, აი მეც ამას ვამბობდი. მეტი არ მინდა სიცოცხლე, მაშ ამომხადე სულიო. უფალმა უთხრა, რას ბრაზობ და რა თხარ თავგასულიო. იონა ადგა, წავიდა, ქალაქს გამოსცდა ჩქარაო, მოიჩრდილა და ჩამოჯდა, ჩარდა ქვეშ თავი მალაო. შორით უნდოდა გაეგო, თუ ქალაქს რა მოუვიდა, ღმერთმაც იზრუნა და გვერდით აყირო ამოუვიდა. თქვა, მან არ იცის რას ამბობს და წინაც უსწრებს ენაო, აყირო მოუჩრდილავს და გაექარვება წყენაო. მაგრამ ღვთისნებას ვინ იცნობს, თანაც თუ მეტყვის მევინა, ღმერთმა მატლები გაგზავნა, აყირო შეაჭმევინა. მზე ამოვიდა, ჩამოცხა, უბერავს ცხელი ქარიო და ღონე მიხდილ იონას სწვავს თითქოს ცეცხლის ალიო. მაგრად გამწარდა იონა და თანაც სიკვდილს ნატრობდა, სიცოცხლე არად მიგდია, მიმატოვესო მარტოდა. უფალმა უთხრა, რა მოხდა, ასე რამ გაგამწარაო, ღვთისგან როგორც ხოს მიიღებ, უნდა მიიღო არაო. შენ აყირო დაგენანა, გაჩნდა გრძნობა ფაქიზია, თუმცა შენ არ დაგირგავს და თუმცა შენ არ გაგიზრდია. ნინევეში მხოლოდ ბავშვი დღეს 120,000-ია, ყველა მიყვარს მენანება, ჩემთვის ყველა ლამაზია. ესეც იონას ამბავი, სიტყვები დადგა გორებად, დაწერილია ის ჩემთვის და შენთვის შესაგონებლად. სიტყვას ვეძებდი ღვთის შუქზე, თვით ღმერთი არის ნათელი, ლექსად გამოდგა თუ არა, მე მაინც ავთქვი სათქმელი.